რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ლიკა ქარდავა და მისი სტუმარი შემოგვიერთდნენ propertygeorgia.ge-ის დამფუძნებელი და მმართველი მარიამ ასათიანს რემაქს კაპიტალის მმართველ პარტნიორს მასპინძლობ. თან ძალიან საინტერესო სიახლეები გვაქვს. რემაქს კაპიტალი საქართველოდან 2 წელი ზედიზედ 100-ზე მეტ ქვეყანაში 7000 კომპანია შორის მეორე ადგილის პრიზიორია. პირველ რიგში მარიამს მინდა მიულოცო ეს წარმატება. კიდევ მომავალში ბევრი გისურვოთ. ლიკა ახლა მოგესალმებით და გითხრა პეტერს. დილამშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად საამაყო და მისალოცი მოვლენა ქვეყნისთვის, უძრავი ქონების სექტორისთვის. ეს კიდევ ერთხელ ზრდის ინვესტორების ინტერესს უძრავი ქონების სექტორის მიმართ და იმის შესახებ უფრო დეტალურად თუ რას მოიაზრებს ეს ნომინაცია, ეს გამარჯვება და როგორია რემაქს კაპიტალის, ასე ვთქვათ, როლი აი ამ ყველაფერში. მარიამი ჩვენი სტუმარი გვესაუბრება. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი სასიხარულო და ქვეყნისთვის საამაყო ამბით მოხვედი ჩვენთან სტუმრად. ანუ ლოკაცია არის საკმაოდ საინტერესო. ლას-ვეგასი, 7000 კომპანია, 100 ქვეყანა და აი ამ ყველაფერში რემაქს კაპიტალი საქართველოდან მეორე ადგილს იკავებს. კი ბატონო, დიდი მადლობა ლიკა, მადლობთ რომ ამ თემას უთმობთ ყურადღებას, ვინაიდან ეს მხოლოდ ჩვენი კომპანიისთვის არა, მთლიანად ვფიქრობ, რომ ბაზრის წარმატება და მნიშვნელოვანია ზოგადად სფეროსთვის. დიახ, მე ხალხს ვიპოვებოდი ლას-ვეგასში, ჩვენ ჩატარდა ყოველწლიური შემაჯამებელი შეხვედრა, რომელიც ტრადიციულად მარტში ტარდება. მოგეხსენებათ რემაქს კაპიტალი, რემაქსი არის საერთაშორისო კომპანია უძრავი ქონების, რომელსაც 100 ქვეყანაში აქვს ოფისები, 120,000-ზე მეტი ბროკერი არის უკვე ჩვენ ქსელში გაერთიანებული და ტარდება ხოლმე წელიწადში რამდენჯერმე სხვადასხვა კონფერენციები და შეკრებები სხვადასხვა რეგიონში. მაგრამ ეს შეკრება, ან ყოველწლიური შემაჯამებელი, რომელიც ლას-ვეგასში ტარდება, არის ყველაზე მასშტაბური და ყოველთვის მზარდია დასწრება, იმიტომ რომ კომპანიაც მზარდია. წელს ესწრებოდა 60 ქვეყნიდან 10,000-ზე მეტი დელეგატი და გარდა ბროკერებისა იყვნენ ვენდორები, კონტრაქტორები, საერთაშორისო ასოციაციების წარმომადგენლები და პოტენციური ინვესტორები. ძალიან საინტერესო, ანუ საკმაოდ მასშტაბური ღონისძიება. მარიამ, საინტერესოა რა კრიტერიუმებით ხდება, ასე ვთქვათ, პრიზიორების გამოვლენა და აღსანიშნავია ისიც, რომ ვთქვათ, გარდა იმისა, რომ თქვა როგორც საქართველოდან წარდგენილი კომპანია ხართ გამარჯვებული, ასევე კომპანია, რომლებსაც ქალბატონები ხელმძღვანელობთ, ხო, უმეტესწილად ქალბატონები არიან უმეტესად ქალბატონები. რა კრიტერიუმებით ხდება, ასე ვთქვათ, შეფასება კომპანიების? მოგახსენებთ, მანამდე მინდა შევეხო უშუალოდ იმ მთავარ მესიჯებს, რომელიც გაჟღერდა ამ კონფერენციაზე, ალბათ მნიშვნელოვანია. ზოგადად ბაზრის დინამიკა განვიხილეთ მსოფლიო ბაზარზე, რაც მზარდია ინტერესი საინვესტიციო ქონებების მიმართ არამედ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში ძალიან დიდია. უშუალოდ რემაქსის შედეგები შევაჯამეთ, უკვე რამდენიმე წელიწადია რემაქსი არის და ინარჩუნებს პირველ ადგილს მსოფლიო ბაზარზე, ლიდერული პოზიცია აქვს სხვადასხვა რეიტინგების მიხედვით და ნომერ პირველ ფრანჩაიზად არის დასახელებული უკვე მე-7 წელიწადია უძრავი ქონების სფეროში. ეს მიღწევადი გახდა მხოლოდ იმის საფუძველზე, რომ რემაქს ძალიან ბევრი კონკურენტული უპირატესობა აქვს. პირველ რიგში ეს არის ცოდნა და გამოცდილება და ტრენინგები, რასაც რის უსაზღვრო შესაძლებლობებსაც იძლევა და რაც ხელმისაწვდომია გლობალური ფრანჩაიზი, რაც ხელმისაწვდომია საქართველოშიც. ალბათ ამის დამსახურებაა ზუსტად ჩვენი კონკურენტული, ასე ვთქვათ, უპირატესობასთან მიღწევები ჩვენ ბაზარზე, ვინაიდან რემაქს აქვს აკადემია, ანუ სასწავლო დაწესებულება, რომელიც არა მხოლოდ ადგილზე სთავაზობს სალიცენზიო პროგრამებს ბროკერებს, რის მიხედვითაც რისი დამთავრების შემდეგაც ბროკერს აქვს საშუალება ნებისმიერ ქვეყანაში იმუშაობს, ნებისმიერი ქვეყნიდან და გარდა ამისა ეს სთავაზობს ონლაინ პროგრამებს, რაც ხელმისაწვდომია დღეს საქართველოში.
ქვეყანაში. საინტერესოა. გარდა ამისა აღინიშნა ეს პორტალი ჩვენი ტექნოლოგიური უპირატესობა, რაც აერთიანებს მსოფლიო ბაზარზე უძრავ ქონებას და მოიცავს საქართველოსაც. ანუ ჩვენი ლისტინგები, ჩვენი განცხადებები, რომელიც საქართველოში ჩვენ კომპანიას და უშუალოდ რემაქს საქართველოს აქვს, ხილვადი არის მსოფლიოს ნებისმიერი ადგილიდან, ნებისმიერი ინვესტორისთვის დაინტერესებული ბროკერებიდან, ასევე ინვესტორისთვის. ეს არის ერთ-ერთი კრიტერიუმი, თუნდაც ვთქვათ, აი ამ გამარჯვების წინაპირობა, რაოდენობა განცხადებების. ეს არის ალბათ ის წინაპირობა, რაც ჩვენს წარმატებას განსაზღვრავს. განათლება, ცოდნა და ტექნოლოგიური უპირატესობა. რაც შეეხება კრიტერიუმებს, თქვენ კითხვას რის მიხედვით ფასდება, ეს არის სხვადასხვა ნომინაცია, დაახლოებით 15-20-მდე ნომინაცია არის უშუალოდ რემაქსის კომპანიების, ინდივიდების, ბროკერების და რეგიონების შედარების და შეფასების და აგრეთვე სხვა ჯილდოები, რომლებიც ამაზეც გესაუბრებით, ჩვენ პატივი გვერგო რომ ავიღეთ ეს სხვა ჯილდოებიც. ეს არის უშუალოდ დაწესებული ძალიან რეიტინგული რეალტორთა კლუბების მიერ უშუალოდ იმ ტრანზაქციების მოცულობების მიხედვით, რაც ინდივიდუალურად ბროკერებს ჰქონდათ. რაც შეეხება ჩვენ რა ნომინაციაში გავიმარჯვეთ, ეს არის კომერციული გაყიდვების მიხედვით, ჩვენ გავხდით მეორე კომპანია, ამ 7000 კომპანიას შორის. რასაკვირველია, აქ აუცილებლად ითვალისწინებენ ბაზრის მოცულობას, ანუ კრიტერიუმები შეწონილი კოეფიციენტებით დგება და ითვალისწინებენ თუ რა მოსახლეობა აქვს და რა გეოგრაფიული დაფარვა აქვს ამა თუ იმ ქვეყანას, სადაც კომპანია მუშაობს. ძალიან კარგი, მარიამ, ეს საკმაოდ საინტერესო კრიტერიუმია ვფიქრობ ქვეყნისთვისაც, ვინაიდან პირდაპირ მიბმულია, ვთქვათ, ტრანზაქციების მოცულობაზე, ოდენობაზე და მაინტერესებს აი ამ ასე ვთქვათ, სტატუს კოს გათვალისწინებით თქვენ როგორ ხედავთ მომავალს? იმ ფონზე რომ სახეზე გვაქვს ვთქვათ, რეგულაციები, სამშენებლო რეგულაციები, ფინანსური სექტორის რეგულაციები, რომლებიც გავლენას ახდენს ვთქვათ, უძრავი ქონების ტრანზაქციებზე, დამსყიდველობით უნარზე და ინვესტორების განწყობებზე, თქვენ როგორ პროგნოზს აკეთებთ, რომ გადმოვინაცვლოთ საქართველოში, როგორი მოლოდინები გაქვთ სექტორის მიმართ 2019 წელს? მოლოდინები პოზიტიურია და შეუძლებელია სხვანაირი იყოს ესეთი აღიარების შემდეგ, ასე ვთქვათ, მაგრამ ბუნებრივია რეალისტურადაც ვაფასებთ რამდენიმე გამოწვევის წინაშე დგას ახლა ჩვენი სფერო, ეს არის სამშენებლო რეგულაციები, ეს არის დაკრედიტების იპოთეკის საბანკო რეგულაციები და ეს უახლახანს ისევ აქტუალური თემა, ეს არის სასოფლო-სამეურნეო მიწების უცხოელებზე გასხვისების ახალი კანონი, რომელიც სამი, ასე ვთქვათ, ფაქტორია, რომელიც გარკვეულ სხვა სექტორებზე აუცილებლად მოახდენს გავლენას. თუმცა, რასაკვირველია, ბიზნესი ყოველთვის ცდილობს, რომ რაღაცნაირად გადალახოს ეს გამოწვევები და შესაძლებელია საპასუხო ქმნან, ცალ-ცალკე უნდა ვიმსჯელოთ ალბათ ამაზე, არ ვიცი თუ გვაქვს ამისი დრო და ფორმატი. ვფიქრობთ, რომ აი რაც შეეხება ამ საცხოვრებელ სეგმენტს, რასაც უფრო მეტად შეეხება სამშენებლო რეგულაციები და საბანკო რეგულაციები, დაძლევადია თუ ბიზნესი მოახერხებს რაღაც შეთავაზებების ან დეველოპერებს გულისხმობ შიდა განვადებების რაღაც მარკეტინგული პროექტების შეთავაზებას მოხმარებლისთვის და შეძლებს რომ დავძლიოთ ეს ერთობლივად. სხვა მხრივ რასაკვირველია მოსალოდნელია კლება, იმიტომ რომ ფინანსებზე წვდომა მოსახლეობის არის ნაკლები. კი ბატონო მარიამ, ხომ არ ფიქრობთ, რომ ვთქვათ, იგივე გზავადიანი განვადებების შეთავაზება დეველოპერების მხრიდან გარკვეულ რისკებს, ვთქვათ, საბანკო სექტორიდან გადაიტანს კერძო სექტორის მისამართით? სავარაუდოდ ასეც მოხდება, ადრე თუ ეს რისკები ინდივიდუალურად მომხმარებელზე იყო, ახლა ეს დეველოპერებზე იქნება და ეს მარტო დეველოპერებს არ ეხება, ვთქვათ, ჩვენ სფეროში კი უფრო მეტად ისინი არიან, ასე ვთქვათ, სუბიექტები, მაგრამ ეს სამოხმარებლო სესხებსაც ეხება და ეს არის საყოფაცხოვრებო ტექნიკის მაღაზიები და ასე შემდეგ. ანუ ბიზნეს სექტორზე არის რისკი, იმიტომ რომ ბიზნეს სექტორი არის იმ არჩევანის წინაშე, მათ უნდა შეუმცირდეთ გაყიდვები თუ აიღონ
თავის თავზე რისკი და თქვა თავად შესთავაზონ განვადებები. სწორედ ეს არის რამდენად მოხდება ბალანსი, ისე რომ თქვა საგრძნულად არ შემცირდეს მოთხოვნა იმის გამო რომ ადამიანებს სტომა არ ექნება თქვა იპოთეკურ სესხებზე და რამდენად შექმნის ეს შემდეგ ჭარბო პროდუქციას ბაზარზე და ბუნებრივია ეს ფასად შეეხება. მარიამ, ვინაიდან თქვენ ახალი ჩამოსული ხართ აი ამ დიდი გლობალური ღონისძიებიდან, Remax გლობალიდან და იქ შესაძლებლობა გქონდათ რომ შეხვედროდით ძალიან ბევრ ვთქვათ ინვესტორს, იგივე ვენდორებს, ბროკერებს. როგორ ხედავთ თქვენ, რომელი ქვეყნები არიან დაინტერესებულნი საქართველოში და უფრო რომელი უძრავი ქონების მიმართულებით? ჩვენ მანამდეც ვაკვირდებოდით, ბუნებრივია, სულ გვაქვს საერთაშორისო ტრანზაქციები, სწორად აი ჩვენი იქიდან გამომდინარე ჩვენ ვართ წარმომადგენელი ძალიან მძლავრი საერთაშორისო ბრენდის, მუდმივად არის ინტერესი ჩვენი სხვადასხვა ქვეყნებში არსებული ოფისებიდან და ძირითადად ჩვენი ქვეყნით დაინტერესებული ქვეყნები არის რეგიონის ქვეყნები, ეს არის აზერბაიჯანი, თურქეთი, უკრაინა, რუსეთი და ასე შემდეგ. თუმცა არა მხოლოდ ევროპა, ამერიკა, ვერ ვიტყვი რომ მხოლოდ ჩინეთი ძალიან აქტიურად არაბეთის ქვეყნები, თუმცა ძალიან ესეთი აქტიური ინტერესი გამოვიწვიეთ ეხლა არა მხოლოდ აი ამ პირდაპირ დაინტერესებული ქვეყნების წარმომადგენლები და ვინაიდან იყო რაღაც გარკვეული აღმოჩენა ბევრისთვის, რომ საქართველოს არის პატარა ბაზარი, სადაც წარმომადგენელი კომპანია, ფრანჩაიზ კომპანია უკვე მეორე წელიწადი ზედიზედ კომერციულ სექტორში იღებს მეორე ადგილს, რაც ბუნებრივია მხოლოდ ჩვენი კომპანიის საქმიანობის მაჩვენებელი არ არის, არამედ არის ზოგადად ბაზრის პოტენციალის მაჩვენებელი. ეს იყო ძალიან კარგი იმიჯი ინვესტორებისთვის, რომ ბაზარი არის ძალიან საინტერესო. ვთვლი რომ და იქაც ძალიან ღიად ვსაუბრობდით ამაზე, რომ ჩვენს უძრავი ქონების ბაზარს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. იშვიათი არის ბაზარი, სადაც იჯარით შემოსული შემოსავლის ამონაგები, წლიური ამონაგები ინვესტიციასთან მიმართებაში 10-12%-ია. ეს არის ერთ-ერთი საინტერესო საინვესტიციო ქონებებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მიმზიდველობის კუთხით, იმიტომ რომ გაჯერებულ ბაზრებზე ის არ აღემატება 3%-ს. შესაბამისად ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვიეს ისეთ ქვეყნებშიც კი, რომლებიც მანამდე არ ფიქრობდნენ ასე ვთქვათ საქართველოში ინვესტიციას. დადებითი მუხტია, ასე ვთქვათ საინვესტიციო გარემოსთვის და მიხარია ის, რომ უძრავი ქონების კომპანიები უფრო და უფრო მეტ გლობალურ წარმატებებს ახერხებენ. გისურვებთ წარმატებას მარიამ თქვენს კომპანიას, უძრავი ქონების სექტორს, ქვეყანას. მაყურებელს კი ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას უსურვებ უძრავ ქონებაში. მადლობა ლიკა, შენ სცემ საინტერესოების გაზიარებისთვის და კიდევ ერთხელ მინდა რომ მივულოცო Remax Capital-ის ის წარმატება, რომელიც წელსაც მათ შეძლეს რომ ჩვენთვის გაეზიარებინათ და მით უმეტეს საერთაშორისო დონეზე საქართველოსთან მიმართებით ასეთი საინტერესო ინფორმაციის გაზიარება მოხდა. ლიკა ქარდავა propertygeorgia.ge-ის დამფუძნებელი და მმართველი დღეს მარიამ ასათიანს Remax Capital-ის მმართველ პარტნიორს მასპინძლობდა.